არ არის საშუალება რომ ხორცი იყიდო. ეგ არის საჭმელი? და ამაზე უნდა გადაიაროს დიაბეტიანმა და ამაზე უნდა გადაიაროს ავადმყოფმა? ქვეყანაში მოსახლეობის უმეტესობას უჭირს და ეს სიახლე არაა. ადამიანების უმრავლესობა სრულყოფილად ვერ იკვებება. ამის მიუხედავად პროდუქტებზე ფასები ყოველდღე ზვირდება. მოსახლეობის შემოსავლები კი ყოველდღიურად იკლებს. ფასების რეკორდულ ზრდას საქსტატის ბოლო კვლევებიც ადასტურებს. პირველადი მოხმარების აუცილებელი საკვები პროდუქტებიც კი მოსახლეობის ნაწილისთვის ფუფუნებას წარმოადგენს. შესაძლოა ზოგიერთ ადამიანს ვითარება ასე მძიმე არ ჰქონია, მაგრამ ქართული რეალობა მწარია. ჩვენს გვერდით ცხოვრობენ ადამიანები, რომლებსაც მაგალითად ხორცი წლები არ უჭამიათ. აღარ მკითხო, შემოგვიგულე, თუ ღირდეს სიცოცხლე, მე მოვკვიდე, მაგრამ რა ვქნა? ფასები ყველგან მომატებულია და ჩვენთან რა დააგდებოდა დალოცინო. გაძვირდა დედა ყველაფერი, გაძვირებულია, ვერაფერ ჩვენ ღირდი რომ ვერ მივდივარ ნორმალურად. რა გამოსავალია, სამი შვილი მიდაშმინდებს და ქმარდა დევეთრები, მე იმიძა რომ პური მჭამო. მე ბოლო შვილი რომ მომიგდა. ძალიან მოიმატა ფასებმა და რა თქმა უნდა გვაწუხებს ყველას. კონკრეტულად თქვენ ყველაზე მეტად რა გაძლიერდა? ყველაფერი, საწვავი, გადასახადები დენი, გაზი. მომატება გაწუხებს თქვენ? ყოველდღიური მოხმარები, შაქარი, ზეთი. აქედან გამომდინარე თავისავად ყველაფრის. არ არის ეკონომიურად ძლავრი ქვეყანა, ეს ვიცით, მაგრამ არც ისეთი უბედურებაა, როგორც აფრიკის ქვეყნები და ბევრი ამაზე ძალიან ცუდად ცხოვრობს, იმიტომ რომ თუნდაც ის, რასაც მე ვხედავ, თუ გინდათ ჩემი გამოცდილებიდან, ხირა სუპერმარკეტში ხედა ძალიან ბევრ იგებს ბათაშორის და მე ვფიქრობ, რომ სად არის აბა ეს ბალანსი, როგორ არის, ესე იგი ვერ ვიხდი ფულს იმდენი ხალხია და აბა ეს ვინ ხალხია? სამწუხაროდ სახელმწიფო ვერ უზრუნველყოფს ადამიანების მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესებას ან სტაბილიზაციას ისე, რომ მოსახლეობის უმრავლესობას საჭმელი პროდუქტების შეძენა არ უჭირდეს. მართველი პარტია ხალხის გაჭირვებაზე ჯერჯერობით არ ან ვერ რეაგირებს, თუმცა შიდა უმუშევრობის გადასაფარად მოსახლეობას ევროპის სახელმწიფოებში მიგრაციაში უწყობს ხელს. ოღონდ ჯერ ისიც უცნობია, რამდენად კმაყოფილები დარჩებიან სხვისი სოფლის მეურნეობის ასახ ხორძინებლად სამუშაოს წამსვლელები.